რევმატოიდული ართრიტი. რევმატოიდული ართრიტი შემაერთებელი ქსოვილის ქრონიკული სისტემური ანთებითი დაავადებაა, რომელიც ორგანიზმის მრავალ ქსოვილსა და ორგანოს აზიანებს, უმთავრესად კი სახსრების სინოვიურ გარსებს. პათოლოგიური პროცესი იწვევს სახსრების შესამჩნევ დეფორმაციას და საყრდენ მამოძრავებელი აპარატის ფუნქციის მოშლას. რევმატოიდული ართრიტის მიზეზები და განვითარების მექანიზმი ბოლომდე გარკვეული არ არის. სავარაუდოა, მასში მონაწილეობდეს ინფექციები და გენეტიკური ფაქტორები, უმთავრესად კი ავტოიმუნური დარღვევები. ეს უკანასკნელი იმას ნიშნავს, რომ რევმატოიდული ართრიტის დროს იწყება ანტისხეულების წარმოქმნა საკუთარი ჯანსაღი ქსოვილების, უმთავრესად სახსრების სინოვიური გარსის მიმართ. დაავადებების დროს აღმოცენებული იმუნური ანთებაც პირველად სწორედ სასახსრე ზედაპირების მფარავ სინოვიურ გარსშია ლოკალიზებული. იმუნური უჯრედებიდან გამოთავისუფლდება ანთების მედიატორები, რომლებიც შემდგომ ხრტილისა და ძვლის დაზიანებას იწვევს. დაავადება პროგრესირებს და საბოლოოდ ადამიანი ინვალიდობამდე მიყავს. რევმატოიდული ართრიტი შეიძლება გამოვლინდეს პრაქტიკულად ნებისმიერი სახსრის დაზიანებით, მაგრამ უმეტესად ზიანდება მტევნის და ზოგჯერ ტერფის წყვილის სახსრები. რევმატოიდული ართრიტის მთავარი ნიშანია სახსრების დაზიანება, რომელიც რამდენიმე თავისებურებით გამოირჩევა, მაგალითად მრავალრიცხოვანი დაზიანებებით. პათოლოგიურ პროცესში პრაქტიკულად ყველა სახსარი შეიძლება ჩაერთოს. დაავადება იწყება მტევნებისა და ტერფების წვრილი სახსრებიდან. ახასიათებს ტკივილი ღამის მეორე ნახევარში, შესივება და მოძრაობის მკვეთრი შეზღუდვა. დაავადების დასაწყისში მტევნის თითები თითისტარებივით მსხვილდება და მოლურჯო ფერს იღებს. სახსრების, მყესების, იოგების და კუნთების დაზიანების შემდეგ მტევანი განიცდის დეფორმაციას და მან შეიძლება სხვადასხვა ფორმაც კი მიიღოს: სელაპის ფარფლისებრი, გედის კისრისებრი და სხვა. ეს რევმატოიდული ართრიტის უტყუარი ნიშანია. მტევნისა და ტერფების წვრილი სახსრების სიმეტრიული დაზიანება რევმატოიდული ართრიტის ადრეული სტადიის გამოვლინებაა, თუმცა პროცესი შეიძლება სხვა სახსრის დაზიანებითაც დაიწყოს, მაგალითად მუხლის სახსრის დაზიანებით. გარკვეული პერიოდის შემდეგ პათოლოგიური პროცესი შეიძლება გავრცელდეს ყველა სახსარზე: სხივმაჯის, იდაყვის, ხრის, კოჭწვივის, მენჯბარძაყის. შედარებით იშვიათად ზიანდება საფერთქელქვედაყბის, მკერდლავიწის და გავათეძოს შესახსრებები. ზოგადი რეაქციებიდან აღსანიშნავია: სხეულის ტემპერატურის მატება, შებოჭილობა, განსაკუთრებით დილის საათებში, სისხლძარღვების ფუნქციური დარღვევები. არასახსროვანი დაზიანებებიდან აღსანიშნავია: რევმატოიდული კვანძების გაჩენა, პოლინეიროპათია. შედარებით იშვიათია შინაგანი ორგანოების რევმატიული დაზიანება. რევმატოიდული ართრიტის დროს ინვალიდობის რისკი მაღალია, განსაკუთრებით დაავადების დაგვიანებული დიაგნოსტიკისა და არაადეკვატური მკურნალობის შემთხვევაში.